მე წუთის წინ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომლის მიხედვითაც პარლამენტი მზადაა მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და დანერგოს მასთ, ქერის პრინციპი, რაც საკაბელო ტელევიზიებს, ავალდებულებს, ყველა ტელეკომპანიის ჩართვას. პირდაპირ ეთერში თემაზე ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, პარლამენტის თავმჯდომარემ უკვე გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მართველი გუნდი თანახმაა იმასთან დაკავშირებით, რომ მასკერის პრინციპი იყოს დანერგილი და საკანონმდებლო დონეზე იყოს მიღებული და ამას მართველი გუნდი დაუჭერს მხარს. დღესვე პარლამენტის თავმჯდომარის ამ განცხადებას უმრავლესობის წევრების გამო ეხმაურნენ და მათაც გააკეთეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მასკერის პრინციპის და მასკერის დანერგვას და მასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი მხარს დაუჭერს. ჯერჯერობით დასაზუსტებელია ერთი დეტალი, ეს იქნება უკვე არსებული ეს შენგეხება კამპანია ეს შენგეხებას მიერ შემოტანილი კანონ პროექტი დაზუსტება თუ რაიმე სახის სხვა ალტერნატიულ წინადადებას შემოიტანს მართველი გუნდი. 2008 წლის 12 წლის მეშვიდე მოწვევის პარლამენტი საქართველოს ისტორიაში შევა როგორც ყველაზე უფრო ფერული და უღიმღამო პარლამენტი. ისტორიაში შევა როგორც სააკაშვილის ყველა ახირების და კაპრიზის უსიტყვო ამსრულებელი და დამკანონებელი. ისტორიაში შევა როგორც საკუთარი ხალხის დარბევი და დამხოცველი ხელისუფლების წაშის მკვრელი პარლამენტი. ბოლო 4 წლის მანძილზე დემოკრატიული ინსტიტუტების მოშლამ, ადამიანთა უფლებების დარღვევამ, კერძო საკუთრების ხელსყოფამ, სასამართლოს უზურპაციამ და საერთოდ ერთი კაცის ხუშტურებზე სიარულმა კიდევ უფრო დაგვაშორა ევროპასა და ნატოს. სამაგიეროდ ძალიან დავემსგავსეთ ჩვენს ცნილველ მეზობელს. ლად უკმა დარჩაული ამ 4 წელს, მეგობრებო, მიდაგიტყათ, 4 წლის მიწურულს წყობრი გამოსვლებია ჩინარზე არ ამბობ, მაგრამ მაინც ამას დრო დაჭირდა, რომ ამ დონემდე მისულიყო ჩვენი კოლეგების ერთი ნაწილი, შეძლებოდა პარლამენტის ტრიბუნიდან გამოსვლა. ესეც ამ პარლამენტის რაღაც გარკვეული დამსახურება. გეტყვით როგორც მეცნიერი, რეჟიმს, რომელიც დღეს უფევს საქართველოში, ეწოდება ავტორიტარული კლეპტოკრატია. ანუ ქურდების, დავაზუსტებ, ხაზინის ქურდების ავტორიტარული რეჟიმი. ეგ არ უნდა. დღეს უკვე მიუხედავად იმისა, რომ რეგლამენტი არ ითვალისწინებდა დეპუტატების განცხადებით გამოსვლას, დღეს უკვე მოითხოვეს ფრაქციამ ერთობა სამართლიანობისთვის, მოითხოვეს საგანგებოდ 30 წუთი და ეს 30 წუთი ფრაქციაში შემადგენელმა პოლიტიკოსებმა გადაინაწილეს და მათ განცხადებები გააკეთეს უკვე ქვეყანაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ასევე მათ შეაფასეს 4-წლიანი მოქმედება და 4-წლიანი მუშაობა თავად საკანონმდებლო ორგანოსი. დღესვე ოპოზიციის წარმომადგენლებს უმრავლესობა მათ უპასუხა, ნუგზარ ციკლორმა დღეს კიდევ ერთხელ უთხრა პარლამენტს